გიკითხოთ, რამდენად მისაღებია ან მიუღებელი 28 ოქტომბერი არჩევნების დღე. მოგესალმებით, მადლობა მოცემულ შესაძლებლობისთვის. თარიღთან დაკავშირებით რა პრეტენზია შეიძლება გქონდეს? ასეთ ვსვავობდით, ან იქნებოდა 28 ოქტომბერს, ან 21 ოქტომბერს. დღეს პრეზიდენტს აქვს ნაკლები, კი ბატონო, დღეს პრეზიდენტს აქვს ნაკლები შანსი ჩაერიოს პოლიტიკურ გადაწყვეტილებაში. თქვენც უნდა გკითხოთ, რატომ უნდა მაშინ ნაციონალურ მოძრაობას იბრძოლოს პრეზიდენტის თანამდებობისთვის? ან თქვენი პოლიტიკური მიზანი რომელი ბერკეტის ხელში აღებაა? მოდით პირველ რიგში სიმართლეს გავუსწოროთ თვალი. თქვათ, რომ ეს არჩევნები არის როგორც არასოდეს მნიშვნელოვანი. ეს არ არის უბრალოდ არჩევნები, სადაც უნდა ავირჩიოთ ერთი ცალკე აღებული ქვეყნის პრეზიდენტი, ხო? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ არ არის უმნიშვნელოვანესი რა არის? იცით, ეს არის რეფერენდუმი. ჩვენ უნდა უთხრათ უარი არსებულ მდგომარეობას, არსებულ რბილად რო თქვა სტაგნაციას, უძრაობას, სადაც ხალხმა დაკარგა უკეთესი ხვალინდელი დღის იმედი, სადაც ხალხს აღარ სჯერა, რომ ოდესმე შეიძლება ამ ხელისუფლების პირობებში მათი ოჯახის თუნდაც მატერიალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს, თუნდაც გაუმჯობესდეს ქვეყანაში სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სფეროები, რაც აისახება ეკონომიკის გაჯასახებას და ასე შემდეგ. ეს კვლევა საჭიროც არ არის იმისათვის, რომ დასკვნა გავაკეთოთ. თქვენს, მეც, ნებისმიერ ეხა აი ჭავჭავაძის გამზირზე გამლელი, ამას უკვე ხელშესახებად ხედავს. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას. თქვენ ძალიან კარგად იცით, დიახაც, დაკვეთა საზოგადოებისა იყო ოპოზიციური გაერთიანება. დიახაც, ძალიან მიხარია, რომ ამ გამოწვევას, ამ საზოგადოებრივ დაკვეთას ჩვენ ვუპასუხეთ, არ იყო ეს მარტივი პროცესი და რამდენიმე კვირის წინ ჩვენ შევძელით და საერთო ოპოზიციური კანდიდატი ბატონი გრიგოლ ვაშაძეს სახით, რომელიც არ იყო უბრალოდ ამ კვლევაში მოცემული თუ დარწმუნებული ვარ, გაცილებით მაღალი შედეგი ექნებოდა მას და კიდევ უფრო დაბალი ქართულ ოცნებას. დიახაც, გაერთიანებული ოპოზიციის ფრონტით წარსდგებით, ასე ვთქვათ, არჩევნებზე. რატომ? ვინაიდან დიახაც, როცა დაკვეთა არის საზოგადოებაში ასეთი, არ იქნება უბრალოდ სერიოზული, ასევე რბილად რო ვთქვათ, რომ პოლიტიკაში ყოფმა ადამიანმა, პოლიტიკოსმა არ მიაქციოს ყურადღება, რას სურს დღეს ხელისუფლებას. უბრალოდ ხალხს. ხალხს სურს დღეს ერთობა, რაც აძლევს რწმენას საზოგადოებას, რომ ქართული ოცნება ასე უფრო დამარცხდება. თქვენ შეიძლება ეხლა მე ეს ემზადებით და დამისვათ კითხვა და ხშირად ამაზე აპელირებთ, იცით რა, რა ერთობაა ეხლა იქ ვინ ხართ, ისედაც ერთად არ იყავთ, მარტივად გიპასუხეთ. აი ეს ადამიანები, ვინც გავერთიანდით უკანასკნელი კვირების განმავლობაში და კიდევ უფრო ფართო გახდება ეს ოპოზიციური გაერთიანება, თქვენ თავად გახდებით მოწმენი, მე მაგალითად ჩემს გვერდით და ჩემს გარშემო, როგორც კანდიდატის გარშემო რო ყოფილიყვნენ გაერთიანებული 2014 წელს, მე სადაც მეორე ტური იყო, თქვენ გახსოვთ ხო, ნარმანიესთან. მე დარწმუნებული ვარ, შედეგი იქნებოდა კიდევ უფრო უკეთესი. ეს ადამიანები, ვინც დღეს აქ არიან გაერთიანებაში, შარშან ზალიკო-უდუმაშვილის კანდიდატის ხარდასაჭირად რო გამოსულიყო, მე დარწმუნებული ვარ, ზალიკო-უდუმაშვილი გადავიდოდა მეორე ტურში და კაცმა არ იცის დღეს ვინ იქნებოდა თბილისის მერი. თუმცა თუ ერთობაზე აკეთებთ აქცენტს, ასე სხვა პარტიებიც ფიქრობენ, რომ გაერთიანენ, მაგალითად დავით უსუფაშვილის ჩვენ უახლოეს დღეებში. კი ბატონო, ჩვენ უახლოეს დღეებში. კი ბატონო, ჩვენ ოპონენტებს, ჩვენს კოლეგებს ხშირად უყვართ აპელირება იმაზე, თუ ვინ არის, ასე ვთქვათ, მაღალი რეიტინგის მატარებელი კანდიდატი, ხო? აი დღევანდელმა კვლევამ ხო დაადასტურა, ვის აქვს ძალიან რეალური და ძალიან სერიოზული შანსი დაამარცხოს ქართული ოცნება, ხო? ჩვენ რამდენიმე დღეში კვლავ შევთავაზებთ იმ რამდენიმე პოლიტიკურ პარტიას, რომ დაფიქრდნენ და გადახედონ მათ თავდაპირველ პოზიციას და შემოუერთდნენ ამ გაერთიანებას. რას გულისხმობს ეს გაერთიანება, ხალხო? ეს გაერთიანება გულისხმობს, რომ ბიზინა ივანიშვილის არაფორმალური მმართველობა დასრულდეს და ქვეყანა გადავიდეს განვითარების მომდევნო ეტაპზე. ყველა დიდ ქალაქში ქართული ოცნება აგებს. თბილისშიც ქართულ ოცნებას აქვს ნაკლები ხარდაჭერა უკვე ვიდრე შემდეგი კითხვაც უნდა დაგისვათ ბატონო. ბატონო, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას, 10% ხარდაჭერა აქვს. 8% აქვს ხარდაჭერა ქართულ ოცნებას თბილისში და 10% აქვს უკვე ნაციონალურ მოძრაობას. კიდევ ერთხელ ვამბობ, გრიგოლ ვაშაძეს პირველ რიგში მას და არც მე, როგორც მის მეგობარს და არც ეთაკ ამ ერთობაში ყოფ ადამიანს არ სურს, რომ ქვეყანას ყავდეს პრეზიდენტი, რომელიც წარმოადგენს ერთი ცალკე აღებული პოლიტიკურ პარტიას.
და გრიგოლ ვაშაძესნაირი თუ კი თქვენ ხედავთ მსგავსი კვალიფიკაციის, პროფესიონალიზმის, ასე თქვათ, ადამიანს სხვა კანდიდატებში, კი ბატონო, ეს ადამიანები მივლენ და გააკეთებენ არჩევანს სხვა კანდიდატებზე. მე ვფიქრობ, რომ არის უალტერნატივო და მიხარია არ დაგიმალავთ, რომ ამ კვლევამაც ეს დაადასტურა. ამიტომ ეხლა საუბარი იმაზე, რომ იცით რა, აი ხა ჩემწინ გამოსვლელი ადამიანი საუბრობდა ბატონი ზურაბი, ხო, ჭიაბერაშვილი მე მესმოდა. მუდმივად ისინი აპელირებდნენ, რომ იცით რა არის, აი მეორე ტური იქნება ის ეტაპი, სადაც მეორე ტურში გადასულ ადამიანს, ანუ კანდიდატს დაუჭიროთ ხარი ერთმანეთს. კი ბატონო, მაგრამ როდესაც არსებობს ძალიან სერიოზული შანსი, რომ გაიმარჯვოს ბატონმა გრიგოლ ვაშაძემ, რომელიც პრაქტიკულად ორჯერ უსწრებს საკუთარი რეიტინგით, რომელიც არ იყო ამ ასე თქვა კვლევაში ჩაშებული, მაგრამ ცხადია რომ ყოფილიყო. თუმცა ამავე კვლევის მიხედვით ქართულოცნებას ხარდაჭერა რატო არ უნდა გვინდოდეს ყველას ერთად, რატომ არ უნდა გვინდოდეს ყველას ერთად, რომ პირველივე ტურში დავამარცხოთ, ხახნო? ქართული ოცნების ხარდაჭერების 55% წარმოიდგინეთ უპრეცედენტო რამეა. თulis რომ სასამართლო სისტემაში ვითარება გაუარეს და 70% მოსახლეობისა თulis რომ მართლმსაჯულება კიდევ უფრო გაუარეს. თავად ქართული ოცნების ხარდაჭერების რეგიონებში თუ შეიძლება დამასრულებიეთ ასე რეგიონებში ყოველდღიურ რეჟიმში მაქვს შეხვედრები ამორჩევლებთან. გულახდილად გეუბნებით და ამის გადამოწმება ძალიან ადვილი არის. ხალხს სჭირდება ცვლილებები. გასაგებია, ბატონო ნიკა. გასაგებია, თქვენ ყოფილ თანაგუნდელებთან დაარღვევით შეთანხმება თავდაუსხმელობის შესახებ. ეს იყო თქვენი კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის პირადი გადაწყვეტილება თუ მთელი პოლიტიკური გუნდის? დიახ, მე ას დავასრულებ და გიპასუხებ. გუშინ მაგალითად თიანეთში გახდით და შემხვდა ადამიანი, რომელმაც მითხრა, რომ აი ზაფხულის 1 აგვისტოა დღეს, ხო პირველად ვაჭამე შვილს საზამთრო. წარმოიდგინეთ. ამდენად გაჭირვებული, ასე ვთქვათ, 10,000-ობით ოჯახი ცხოვრობს, რომ საზამთროს ყიდვის საშუალება არ აქვს და ვის პირობებში, კარგით რა ხახნო, მილიარდერის პირობებში, რომელიც მოდიოდა ხელისუფლებაში და ამბობდა, რომ ყველა კომუნალურ გადასახადს გავაიაფებ. საწვავის ფას ვარით შევამცირებ. ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბატონო ნიკა, დროში ვართ შეზღუდულები, თუ შეიძლება რომ კითხვაზე მიპასუხოთ, ჩვენ ყველას საარჩევნო კამპანიას ბუნებრივია რომ გავაშუქოთ. ყველას აქვს. ეს თუ კი მაინდა-მაინც გაინტერესებს სამწუხაროდ ეს შეთანხმება თუ მემორანდუმი დაირღვა პირველ რიგში რამდენიმე ლიდერის მხრიდან, სხვა ოპოზიციური პარტიიდან, ევროპული საქართველოსთან სამწუხაროდ და ეს იყო საპასუხო რეაქცია ჩვენის მხრიდან. სამწუხაროა, რომ ამას პერიოდულობით აქვს ადგილი, მაგრამ მე იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენ ყველანი ერთად საკუთარ თავებში ვიპოვით ძალას და დროებით მაინც გადავდეთ ყველანაირ, ასე ვთქვათ, გაუგებრობას გვერდით და მთავარ მიზანზე კონცენტრირდებით. ეს არის ფაქტი და ამაზე საუბარი არ მინდა. მეც ძალიან ბევრი რამ მაქვს სათქმელი, მათაც შესაძლებელი ძალიან ბევრი რამ აქვს სათქმელი, მაგრამ ეს არ არის ეხლა მთავარი. მთავარი იცით რა არის ხახნო? მთავარი არის ის, როდესაც ქვეყანაში ოჯახში ბებია, ბაბუა შვილიშვილის დაბადების დღის მოახლოებისაზე ნერვიულობს. კი არ უხარია ნერვიულობს, რომ ერთი შოკოლადის ფილის ყიდვის ფული არ აქვს, რომ შვილიშვილს დაბადების დღეზე მიართვას. აი ეს მდგომარეობა უნდა შეცვალოს, მაშინ როდესაც ქვეყანაში მართალი არის მილიარდერი, ხახნო, მილიარდერი. ამიტომ ძალიან ვთხოვთ რა, შესაძლებელია თქვენ მე ხა ყველაფერში მეტყველებით. მოდით საარჩევნო კამპანიაზე და ეს არის უმძიმესი არჩევნებს უკავშირდება ეს ყველაფერი. კი ბატონო, თუმცა თუ საინტერესოა თუ შეთანხმდით თქვენს ყოფილ ოპონენტებთან და ახლა თანამოაზრეებთან საარჩევნო ნომერზე. ბატონო, თუ შეთანხმდით ყოფილ თანაგუნდელებთან საარჩევნო ნომერზე ახლა უკვე მოაზრებთ. ამაზე რა მნიშვნელობა ჩვენ ყავს კანდიდატის ოპოზიციურ გაერთიანებას ბატონი გრიგოლ ვაშაძეს სახით, ძალიან ძლიერი და ანგარიში გასაწევი, რომელსაც აქვს ისეთი შანსი გახდეს ქვეყნის პრეზიდენტი, ხავს უსვა ქვეყნის პრეზიდენტი არა რომელიმე საკითხებული პოლიტიკური პარტიის, რომელიც არ ქონია არც ერთ ოპოზიციურ კანდიდატს უკანასკნელი 6 წლის განმავლობაში. და ხა რომელი ნომრით გამოვა ბატონი გრიგოლ ვაშაძე, ეს მნიშვნელოვანი არის. ბატონი გრიგოლ ვაშაძე ეს ანუ არ აქვს თქვენთვის ამას მნიშვნელობა.
ტექნიკური საკითხი, ამას ეს არის ძალიან ტექნიკური საკითხი, ხახო, საუბრობ იმაზე, რომ ქვეყანა ჩაფლულია კორუფციაში, კრიმინალი არის გაზრდილი, ეკონომიკური სიდუხჭირე იზრდება, ქვეყნის ხალხი გარბის, უკეთეს პარალელით ის იმედი აღარ აქვს, უდიდეს ნაწილს პენსია არ იმატებს, პენსია მილიარდები ადამიანის პირობებში, პენსია რატო არ გაიზარდა მთელი აი ამ წლების განმავლობაში თუნდაც 1 ლარით? პასუხი რა არის? მაგრამ არაფერი არ არის, პასუხი არ არის. დიდი მადლობა, გადავაჭარბეთ დროს. მაღალ ჩინოსებისთვის ხელფასი და აი ეს ყველაფერი უნდა დავასრულოთ და ამიტომ არის გაერთიანება. გადავაჭარბეთ, დიდი მადლობა. ძლიერი და რეიტინგული კანდიდატი. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ახლა